სპიკერთან, ნაციონალური მოძრაობიდან სერგი კაპანაძესთან, რატომ გვიდგამთ სპექტაკლს, რომ ვითომ პრობლემაა არაფორმალურ მართველობაზე საუბარი? რასელით რომ ოპოზიცია არისაუბრებს ამაზე, ამ თემას არ დააყენებს? საიდან გაქვთ ეს მოლოდინი? ასეთ შეკითხვებით მიმართავდა სერგი კაპანაძე კვირიკაშვილს, როდესაც პარლამენტში მიდიოდა ახალი მინისტრთა კაბინეტის დამტკიცება. მადლობა ბატონო სერგი, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე მინდა თქვენგან მოვისმინო ახლა პასუხი. ყველაზე მთავარი პრობლემები ამ ქვეყნის მოსახლეობის ყველა გამოკითხვით, ეს არის ეკონომიკური, სოციალური პრობლემები, უსამსახურობა, უფულობა. როდესაც თქვენ ისმენდით ქვეყნის ახალი მინისტრთა, განახლებული მინისტრთა კაბინეტის წევრების და პრემიერის განცხადებებს, რა დაასკვენით? რამდენად ადეკვატურია მთავრობა ხალხის პრობლემებთან მიმართებაში? დავასკვნეთ, რომ ხალხის პრობლემებთან მიმართებაში მთავრობა ადეკვატური არ არის. ეს მოკლედროგი პასუხოთ. მაგრამ უფრო ცლად თუ გიპასუხებთ, ისეთ რა არის, მათ ხედვაში არ ჩანდა არცერთ მნიშვნელოვან საკითხზე გამოსავალი. თქვენ ალბათ უსმენდით, ადევნებდით თვალყურს ამ სესიას, ისე როგორც კომიტეტების მოსმენებს, უმრავლესობის მხრიდან იყო რაღაც დითირამბები სიმღერას, ადღეგრძელოები, რა კარგია ყველაფერი და აი ახლა უფრო კარგად იქნება ყველაფერი. ნახეთ ალბათ ბატონი გაჩიჩილაძის განცხადება, რომ ჩვენ უნდა მოვემზადოთ იმ დროის, როცა ლარი ისე გამყარდება, რომ რაღაც მინიმალური, ანუ რაღაცას ურის უფრო რო არ გამყარდეს, რომ აი ეს არ იყოს პრობლემა. ანუ არაადეკვატური, არა სერიოზული დამოკიდებულება იყო ქვეყნის წინაშე არსებული მთავარი პრობლემების მიმართ. ახლა თქვენ წეგან გისმენდით ბატონ ზოიძესთან საუბრის დროს, ანუ ის ამბობს 2018 წლიდან იქნება ასახული პენსიები. კი, მაგრამ წინას არჩევნ 2017 წელზე საუბრობდნენ. 17 საერთოდ აღარ არის საუბარი, ხო? ანუ ასე იგი ჩვენ ვიზუალურად არ იქნება. უკვე ღია თქვენს პირველივე. ეხლა თქვენს 2018, კი, მაგრამ ანუ საუბარი იყო პენსიების ზრდაზე და პირველივე სესიაზე გავიგეთ, მაგრამ თურმე 17 წელი აღარაა საუბარი, 18 წელი არის საუბარი. მე ეს ინდექსაციაზე როცა არის საუბარი, ანუ რეალურად მე როგორც მივხვდი კიდე ერთხელ, ამისი ჯერ საბიუჯეტო პროექტი არ არის წარმოდგენილი და დეტალებში ვერ შევდივარ, მაგრამ ჩვენ რაც გავიგონეთ პირველ სესიებზე, იყო ის, რომ აი შეიძლება ინდექსაცია გააკეთონ, ანუ აი ლარი თუ გაუფასურდება, იმდენით შეიძლება გაეზარდოთ პენსია. ანუ წლის განმავლობაში შეიძლება იყოს მაგალითად 5 ლარით მომატება, ან 7 ლარით მომატება. ოღონდ ამ ციფრებს კი არ ამბობენ. საუბრობენ აი რაღაც უცნაური ფრაზებით, რომ მოსახლეობა ვერ გაიგოს, ინდექსაცია, ჰეჯირება, რაღაც არაადეკვატური აღქმა არის იმისა, რაც რეალურად არის პრობლემები ქვეყნის შიგნით. ჩვენი ყველა გამოსვლის პათოსი იყო სწორედ ეს, რომ ელაპარაკეთ ხალხს იმ პრობლემებზე, რომელიც მათ გააჩნიათ და მოგვიდგამთ სპექტაკლებს, რომ ვითომ არ გისმით, რომ ეს არის პრობლემები. ხა იგივე არაფორმალურ მართველობაზე ისე წარმოაჩინა პრემიერ-მინისტრმა და უმრავლესობის წევრებმა, რომ ვითომ აი რაზე ლაპარაკობთ, სად არის ეს პრობლემა, როგორ ნუ თუ არიცით, რომ ბატონი კვირიკაშვილი აირჩიეს, იმიტომ რომ ის არის პრემიერობის კანდიდატი. ახლა ვითომ სხვა ქვეყანაში ცხოვრობენ და არ ვიცით ყველამ რაზე არის საუბარი. აი ესეთი განცდა დამჩამე, რომ რაღაც თავისი პატარა ბუშტი შეკრეს და იმ ბუშტში არიან და ყველაფერი, რაც იმის გარეთ ხდება, მათთვის საინტერესო არ არის. ძალიან სამწუხაროა, რომ პირველივე სესიაზე გამოჩნდა ეს. მე კი ველოდი გულწრფელობით, რა შეიძლება, მაგრამ აი მართლა პირველივე სესიაზე თუ ეს იქნებოდა და იქვე აღიარებდნენ, რომ არც პენსია არ იზრდება, არც ლარი პრობლემა არ არის და პირიქით გამყარებისთვის უნდა მოემზადოთ, რომ ძალიან არ გამყარდეს. ესე თუ მოხდებოდა პირველ სესიაზე, ჩემთვის მართლა გასაკვირია. Ну, ეს ერთი გია გაჩეჩილაძის ნათქვამი იყო. მოდი თქვენი ნებართვით მაყურებელს შევახცენებ რა თქვა მან გაჩეჩილაძემ. ასეთი მასა დოლარის ინვესტიციის, რომლის შემოსვლა დაიწყება მომავალი წლიდან, იმოქმედებს ლარის კურსის ძალიან სწრაფი გამყარების მიმართულებით. მე მაინტერესებს, არის თუ არა განსაზღვრული მთავრობაში ის მიჯნა, რომ რომლის ქვევით უკვე აღარ გამყარდება ლარი და ჩაერევა ეროვნული ბანკი ამ პროცესში. ეს ისე მაყურებლისთვის, რომ მარტოთ, მაგრამ ეს იყო მხოლოდ გია გაჩეჩილაძის ნათქვამი. თავისთავად ის ფაქტი, ბატონო სერგი, რომ პრემიერმა თქვა, რომ ის არაპირებს მოათხოვოს საკუთარი ხალხი, ის არაპირებს, რომ ილაპარაკოს ტყუილები და ამიტომ რაღაც არარეალისტურ დაპირებებზე კი არ საუბრობს, არამედ საუბრობს იმაზე, რაც დაგეგმილი აქვს, რომ 2018 წლიდან გაიზრდება მაგალითად პრემიერსა პენსია. რა ჯობია მოითხოვოს, თუ რეალურად აქვს დღეს იმის საშუალება, ხელისუფლება, ბას, რომ გაზარდონ პენსიები, რომ სოციალური ეკონომიკური მიმართულებით უფრო უკეთესი მდგომარეობა იყოს ქვეყანაში და არ აკეთებენ, ან არ არიან მზად რომ გააკეთონ. რა სიტყვით?
ძალიან კარგი კითხვაა, ძალიან კარგი კითხვაა. მეკითხეთ რა ჯობია? ჯობია რომ არ მოეთხუებიათ თავის დროზე, როდესაც ამ დაპირებებს იძლეოდნენ და შეესრულებიათ ეს დაპირებები. ეხლა რა შეიძლება იგივე პენსიისაც და მეორე მაგალითზეც კიდე მასშტაბებლის ხელფასის და 750 ლარია საშუალო ხელფასს პირდებოდნენ მასშტაბებს, ყველამ კარგად ვიცით, ხო? და ესეც არ იქნება შემდეგი წლიდან იმარტივი ბიუჯეტის გამო, რომ ბიუჯეტი არ არის ჩადებული. ეხლა თუ უცბად ერთ კვირაში განახლებულ და რაღაც 120 სახელმწიფო ბიუჯეტს არ წარმოადგენენ, ეჭვი მეპარება რომ ასექნან, ამ ბიუჯეტში არ დევს ეს პროექტი. ამიტომ უბრალოდ ფიზიკურად არ იქნება. ამიტომ ყველაფერს ჯობდა ის, რასაც დაპირდნენ მოსახლეობას, ხო ამბობენ რომ ამ დაპირებების გამო მოიგეს, ხო არჩევნები და ხო ამბობენ რომ აი პრემიერი კვირიკაშვილი და მისი გუნდი რომ ესეთი კვალიფიცირებული იყო და რაც უნდათ რომ გააკეთონ ეს რომ შეპირდნენ ამის გამო მიიღეს ხმები. ეგ რომ შეესრულებიათ ეგ იქნებოდა ყველაზე კარგი. თქვათაშორის ჩვენ არ გვექნება პრობლემა თუ ამას შეასრულებენ და მუთხარით კიდე ჩემ გამოსვლაშიც მათ შორის და ჩვენი გუნდის წევრების გამოსვლებშიც პირდაპირ იყო რა თქმა უნდა გზა როგორ უნდა შეასრულონ ეს. აი მაგალითად პენსიის გაზრდა შეიძლება, ისე როგორც მასწავლებლის ხელფასის გაზრდა შეიძლება. ამისთვის არის ერთადერთი რაღაცა გასაკეთებელი. შეამცირონ ის ხარჯები, რომელიც არ არის საჭირო. ანუ ხარჯები, რომელიც არის ფუნქციების საგრძნობზე მიმართული. ეს არის გეტყვით, აი მაგალითად არის რამდენიმე ათეულობით CP და IP, რომელიც არაფერს არ აკეთებს. მათ თავი მოაქვთ რომ მაგალითად რაღაც ექსპორტს ახალისებენ, რაღაც ეკონომიკურ პროგრამებზე საუბრობენ და ამ დროს ექსპორტი შემცირდა საქართველოდან. ანუ 2011 წელს რაც იყო იმონაცემებზე დავედით ქვემოთ. არის უამრავი ესეთი პროგრამა, რომელიც არანაირი ეფექტის მომტანი არ არის, ერთადერთი ეფექტი აქვს მარტო. ის ხალხი ვინც არის, მათი ნათესავები, მეგობრები, ისინი ხავ დასაქმებული. განსაკუთრებით რეგიონებში არსებულ IP-ებზე და CP-ებზე არის საუბარი. თქვენ ბევრჯერ გვითხია რომ მაგალითად ზოგიერთ რაიონში არის მაგალითად აუ რამდენიმე ასეულობით ათასი ლარი იხარჯება თქვათ დასუფთავებას. ანუ არ იხარჯება ეს ფული, ყველამ კარგად ვიცით. იქ არის რაღაც 60 ადამიანი დასაქმებული და მარტო ხელფასებს იღებენ, არაფერს არ აკეთებენ. ეს თანხა თუ შემცირდება, ანუ ეს თანხა თუ გამოთავისუფლდება ბიუჯეტში, მაშინ მართლა შეიძლება რომ იყოს ესეთი ტიპის სოციალური ხარჯები დაფინანსებული. ან იგივე სამინისტროების გაერთიანებაზე, კარგია რომ დიასპორების სამინისტრო შევიდეს საგარეო საქმეთა სამინისტრო. ეხლა ნახავთ შეცვლილი ბიუჯეტი როგორ იქნება. მაგრამ კიდე შეიძლება სხვა სამინისტროები გააუქმო შეამცირო რაოდენობა რომ ბიუროკრატია შემცირდეს. ხო, მაგრამ ბატონ სერგი, აი ქართული ოცნება აცხადებს რომ 3%-იანი ზდით 3-4-ს ვერ შევქმნითო და როდესაც ჩვენ შეკითხვებს უსვამთ მაგალითად წინა ხელისუფლების პირობებში შევსებულ ბიუჯეტსა და წინა 4 წლის განმავლობაში ბიუჯეტს შორის, ისინი გვპასუხობენ რომ ეს იყო, აი ყოველთვის გახსენებენ და იქაც შეგახსენეს არაერთხელ წინა წლები, როცა ნაციონალური მოძრაობა იყო ქვეყანაში, რომ მაშინ არ იყო სოციალურ თანასწორობაზე ორიენტირი, რომ ჩვენ გავაკეთეთ საყოველთაო დაზღვევა. ჩვენთვის მთავარი არის სოციალური თანასწორობა და არა რაღაც სხვა პროექტები, მაგალითად გზების მშენებლობა, ან და ბიუჯეტის იმ გზით შევსება, როგორც ეს სააკაშვილის დროს ხდებოდაო, დაბარებები ადეიშვილის კაბინეტში, მერაბიშვილის კაბინეტში. პოლიტიკური პასუხები. დავიგე, ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური პოპულისტური პასუხები, რათა მათ როგორც გონიათ მოსახლეობას მისი გაგონებაც უნდა ის უთხრა. ამდროს რეალურად აი გავყვეთ თქვენ რა თქვით, ეხლა პუნქტობრივად ბოლოდან დავიწყეთ. ასეთი არალეგიტიმური გზები შევსებული ბიუჯეტი. სულ რა ვიღოთ ის თანხა, რომელიც ბიუჯეტში შედიოდა, აი მაგალითად საპროცესო გარიგებებით, ან ეგეთი ტიპის როგორც ისინი ამბობენ არალეგალური გარიგება, რომელიც არსებობდა ალბათ, არწმუნებული ვარ და მაგაში არ შემაკ ეხლა ეჭვი. სულ საუბარი შეიძლება იყოს რამდენიმე ათეულობით მილიონზე. ანუ ეგ შეუძლებელია რომ მაგით ახსნა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, რომელიც ქვეყანას გააჩნდა. ეს ერთი, მეორე. რა შეეხება აი ამ სოციალური თანასწორობის იდეა, რომ არ იყო წინა ხელისუფლების დროს. საყოველთაო ჯანდაცვა მოიყვანეთ თქვენ ამის მაგალითად, ხო? თვითონვე საუბრობენ დღეს, რომ საყოველთაო ჯანდაცვის გამიზნობრიობა, ანუ ვისაც მაღალი შემოსავალი აქვს, იმაზე არ დახარჯვა ამ თანხების, უპრიანი იქნებოდა. თვითონ აი ბატონი ზოიძეც მათ შორის რამდენჯერმე ჩართვაში თქვენთან ეხლა შეიძლება არა, მაგრამ წინა საარჩევნო პერიოდში ამაზე საუბრობდა. აქ კი უნდა წავიდეთ ჩვენ, რომ ეს იყოს სამი, ანუ უფრო მიზნობრივი. ანუ ეს იყო იდეა მაშინ 2012 წელს, რომ უფრო მიზნობრივი ყოფილიყო ჯანდაცვა და არ ყოფილიყო საყოველთაო. საყოველთაო ჯანდაცვა საერთოდ ერთი ფუნდამენტური პრობლემა. კი კარგია რომ ხალხი იღებს ამ დაზღვევას, მაგრამ
არა ადეკვატურად ნაწილდება. ის ვისი შემოსავალი ძალიან მაღალია და 200,000 ლარი აქვს მაგალითად წელიწადში, ისიც სარგებლობს ამით. და ის ვისაც აქვს 500,000 ლარი შემოსავალი, არ არის ეს. სუცადა უარეს შორის არჩევა. ამიტომ დავამთავრებ, ამიტომ კერძო დაზღვევაზე იყო საუბარი. ამიტომ კერძო და სადაზღვევო კომპანიების შემოყვანა და გამიზნობრუება არის გამოსავალი. თვითონვე აქეთკენ მიდიან ეხლაც. ანუ მე ის მომინდა რომ ეს უბრალოდ ლოზუნგები არის, რეალურად იგივე მიზანი შეიძლება ყოფილიყო მიღწეული, ოღონდ უფრო ჭკვიანურად რო ყოფილიყო ეს რესურსები გამოყენებული და თავიდან რო ყოფილიყო ჩადებულში. ამაზეა მხოლოდ და მხოლოდ საუბარი. ჩვენ ამას ვეუბნებ. ეს ერთი, მეორე, რამდენიმე ასეული მილიონი თუ არის გაზრდილი ბიუროკრატიული ხარჯები. ამ ეს რაღაც სოციალური თემაა. ეს და სათარი აქვს სოციალური სამართლიანობა, როცა ნეპოტიზმის და თავის ნათესავების დასაქმების შედეგად ჩვენი ფული იფლანგება. აქ სად არის სოციალური თანასწორობა? ეს ფული რო არ იფლანგებოდეს, მაშინ შეიძლება და მართლა რო პენსიაც გაზრდილიყო და ადეკვატური ყოფილიყო პენსიის და ეკონომიკური ზრდის. ახლა რაც შეეხება იმაზე, რაც თქვენ თვით ეკონომიკურის და 3%-იანი ვერ გამოიწვევს ამას. რა თქმა უნდა, ვერ გამოიწვევს. ეკონომიკურის და არა გვაქვს პრაქტიკულად. 3%-იანი ეკონომიკურის და ნიშნავს იმას, რომ თვითონ აღიარა პრემიერმა შემდეგი 100 წელიც. აი ესე რომ ვიაროთ, ვერ დავეწევით დღეს რო არის ყველაზე ნაკლებ განვითარებული ევროპული ქვეყანა, ანუ ყველაზე ნაკლებ ინფლაციის პროდუქტი, იმასაც კი. ანუ თვითონვე თქვა ეს პირდაპირ აღიარა თავის გამოსვლაში. ანუ იმის მომინდა რომ ეს ობიექტური პრობლემაა, მაგრამ ამისი მოგვარება შეიძლება მარტო სწორი ეკონომიკური განვითარების ხედვის ხონით. ანუ მაგალითი რომ მოგიყვაროთ, ამისი წამალი ჩემი აზრით არის გადასახადების დაწევა. არა იქ რაღაც ერთი კონკრეტული გადასახადის დაწევა და ისიც ბევრი ასე ვთქვათ ჭრიალის და ბევრი აი მომზადების და საუბრის შედეგად. არა, რადიკალური რეფორმების გადასახადების დაწევა და მაქსიმალურად ინვესტიციების მოძიება. ნუ დაველოდოთ ხოლოს შემთხვევაში რა იქნება ამათი პირველი ნაბიჯები. დაველოდოთ, მაგრამ დაველოდოთ, ოღონდ პრობლემა იმაშია, რომ სანამ ველოდებით, უნდა გვესმოდეს, რომ უკვე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტება წელსვე დაგვიწიეს ეკონომიკური ზრდის პროცენტი და გაისადას დაგვიწიეს. ანუ შეიძლება თქონდა კონსერვატორული მოლოდინი, ხო, რომ აი 3% იქნებოდა 4%. ამაზეც კი გვითხრეს უკვე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებმა, რომ 100 არ იქნებოდა, უფრო დაბალი იქნებოდა. ამ ლოდინში პრობლემა ისაა, რომ ხალხი უფრო ღარიბდება და რეალურად ქვეყანა წინ არ მიდის. ლარის გაუფასურებაზე რო არის საუბარი. ყველა არგუმენტი მოიყვანა ლარის გაუფასურებს და ყველა იყო არასწორი. აი მაშინ უკარაჩაში რო 7 თქვი ეს უნდა 7 ვიაცილავ. აი დაახლოებით ეგრე გამოუვიდათ მთავრობის წევრებს, იმიტომ რომ ის პრობლემები, რომელიც თქვენს რაც იწვევს გაუფასურებას, იმასთან ერთად უფრო მთავარი პრობლემები არ ახსენეს. მაგალითად ის, რომ ფული, რომელსაც ხარჯავენ, რეალურად არ გააჩნიათ. ის რომ დახმარება, რომელიც უნდა მიიღოთ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან, ჯერ კიდევ არ შემოსულა. ესეც აღიარა საერთაშორისო პრემიერმის მოღონ, არ მიუბია ამასთან ლარის გაუფასურება. მაგალითად ის, რომ ექსპორტი რო შემცირდა, ეს არის ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი იმისა, რომ ლარზი არის ამხელაც ყოფილი რას თავარია. ხარჯვა, არათანაბარი ხარჯვა წლის განმავლობაში. საუბრობს, არ ითხუება, მას შეუძლია აღიარება, მან ისიც კი შეგახსენათ, რომ თქვენ ამპარტავნები ხარ და ამის გამო ვეღარ მიიღეთო ხალხის ხმები და საკუთარი თავის დახასიათებაც კი მოახერხა, რომ შუაში ჯდება მოლაპარაკების მაგიდასთან და არა თავში, რომ პერსონალური სადღეგრძელოების დროს გადის სუფრიდან და ასე შემდეგ. ანუ პრემიერმა იმის დემონსტრირებისთვის, როგორი ამპარტავნები ხარ თქვენ, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, საკუთარი თავის დახასიათებაც კი საჭიროდ ჩათვალა. ხო, და ნუ ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ, მაგრამ კი ეგრე იყო ნამდვილად და მე მაგალითად ძალიან მეხამოშა ეს მისი თვითდახასიათება, მაგრამ ეს საკეთე მაგრამ მე პიროვნულებაში არ შევდივარ ნამდვილად პიროვნულ დახასიათებაში, მაგრამ აპარტავნობასაც შეეხება. მე მგონია, რომ ყველაზე კარგი ნიმუში აპარტავნობის, რომელიც ჩვენ მისივე კაბინეტისგან გავიკეთ, იყო ბატონი ქუმსიშვილის ჩემი აზრით სამართლიანო განცხადება, რომ პრობლემა იმაში კი არ არის, რომ მთავრობა თავისი უგუნური პოლიტიკის შედეგად იწევს ლარის გაუფასურებას, არამედ თურმე იმაშია, რომ ჩვენ არ ვიცით, რომ ჰეჯირება არსებობს და მოსახლეობის ფინანსური დაუნათლებლობის ბრალია ის, რომ ის ზარალდება ლარის გაუფასურებას. ამას უცხო მინისტრი იყო და მისი კაბინეტის წევრია და მე სხვაზე ლაპარაკობ სამპარტავნობაზე, მე მგონია, რომ არ არის სერიოზული. მე სხვაშორის სხვა მაგალითად ამდებობის პირების განმარტებებს ნახეთ, რომ როგორ არის ცითო ჰეჯირება რა არის და ჰეჯირება ჩვენ კი ვიცით რა არის, მაგრამ მოლოდინი იმისა, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას, მათ შორის ხალხს, ვისაც შემოსავალი ლარში აქვს და ძალიან დიდი კრედიტები აქვს დოლარებში, მათ უნდა იცოდნენ რა არის ჰეჯირება და რაღაც ესე იმოქმედონ. ეს მარტივად ვთქვათ, ერთ რამეს ასახავს მარტო. პირდაპირ იმეორებს იმ გზავნელს, რომელიც ივანეში შეხვდა რამდენიმე თვის წინ, გახსოვთ ყველას, ხო? რო აიყვანეთ პირადი ბანკირები, ხო? აი ეს არის და ახლა
კიდახლა ამ პარტნიობაზე ჩვენ გვესაუბრებია რა განცხადებების მერე არ მგონია რომ მადლობა ბატონო სერგი და ვიდრე გაგვეთიშება ამოიწურა თუ არ ვწდები ჩართვის დრო და მეშინი არ გაითიშოს თქვენი კომენტარი მინდა დღევანდელ ერთ-ერთ მთავარ თემაზე ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებული ცვლილებების მიღების თაობაზე გიგაბოკერიას განცხადებაა რომ ყველაფერს გავაკეთებ ჩვენ იმისთვის ჩვენი გუნდი რომ ამ ცვლილებების მიღებას ხელი შეუშალოთო რა არის ეს თქვენი შეფასება მინდა და დაგემშვიდობებით იცით რა არის? ამბობ საქმე არის ძალიან მარტივად რა. ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი შეიქმნა, იმიტომ რომ არის ოკუპაცია. თუ იცულება რაიმე ფუნდამენტურად აი ამ ოკუპაციის კუთხით, მაშინ შეიძლება ამ რეალობას მოარგო ოკუპაციის შესახებ კანონიც. მაგრამ თუ არაფერი არ იცულება, თუ ზუსტად იგივე პრობლემებია, რაც იყო მაშინ, როცა ოკუპაცია დადგა. თუ პირიქით დაუარესებული არის ხალხს მიკლავენ ადმინისტრაციულ საზღვარზე. თუ უსაფრთხოების მდგომარეობა და იქ შიგნით ჩვენი თანამოქალაქეების მდგომარეობა, მათ შორის ეთნიკური ქართველების არის კეთილად გაუარესებული. ეს თუ არის რეალობა, ანუ უფრო დამძიმებული თუ არის. კანონს რატო თვლი არის სრულიად გაუგებარი. ანუ მე რატომ თქვენ რაზე გაქვთ რა? კანონის შეცვლა როგორც ასეთი კი არ არის პრობლემა. სიტუაციის ადეკვატურად უნდა შეიცვალოს კანონი და ის ცვლილებები, რომელიც მათ შემოგთავაზეს, სრულიად არაადეკვატურია. წინამოსვენის დროს შემოგთავაზეს და თვითონვე მიხვდნენ მერე, რომ არასწორი იყო და აღარ გააგრძელეს. ეხლა თუ რაიმე ახალი იდეები აქვს, მე ძალიან მეშინია, რომ ისევ და ისევ არაადეკვატური იქნება არსებული რეალობის. მადლობა ბატონო სერგი, წარმატებით. ჩვენ ყველაფერს გავაკეთეთ, რომ ხელი შეუშალოთ, იმიტომ რომ ეს ქვეყნისთვის არის მნიშვნელოვანი თემა და აქ მართლა პოლიტიკური საკითხები არაფერი შუაში არ არის. ერთ-ერთი თემა, რომელზეც ჩვენ ვაპირებთ, რომ მართლა პოლიტიკისგან მიღმა, პოლიტიკაზე ზემო დავაყენოთ, არის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით მუშაობა, მაგრამ ადეკვატური უნდა იყოს რეალობის. წარმატება მინდა გისურვოთ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, კარგად ჯანდებოდეთ. სერგი კაპანაძე პარლამენტის ვიცესპიკერი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ჩვენ ეხლა განვიხილავდით ლარის მდგომარეობას, ქუმციშვილის განცხადებას, მთავრობის სამოქმედო გეგმებს და შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ კახი კალაძემ გააკეთა საგანგებო განცხადება, რომ მოსახლეობის დიდ ნაწილს კრედიტები ბანკებიდან დოლარში აქვს გამოტანილი. ჩვენ გვაქვს მოსაზრება, რომ ხერხოთ ამ კრედიტების ლარში გადაყვანა. ეხა უყურებდი კახი კალაძის სურათებს და როგორც ჩანს, მან კიდევ ერთხელ შეიცვალა იმიჯი, ბოლო საზოგადოების ბოლო გაკვირვება გამოიწვია და ახლობი წეი